ით მეორე ლაბს. ამ ლაბში გავაკეთებთ ტელნეტის კონფიგურაციას. ტელნეტი არის პროტოკოლი, რომელიც გამოიყენება შორს მდგომი დივაისების დასაკონფიგურებლად. შორს მდგომი დივაისი რას ნიშნავს? ხა, ანუ ჩვენ Cisco-ს სვიჩი და როუტერი შეგვიძლია კონსოლ კაბელით დავაკონფიგუროთ, ანუ ფიზიკურად მივიხდეთ მასზე, ან ლეპტოპით, ან კომპიუტერით და კონსოლ პორტზე და დავაკონფიგუროთ. მაგრამ როდესაც როუტერი იქ ოთახში არ გვიდგას, მაგალითად დგას სასერვეროში, ან საერთოდ სხვა ქალაქში დგას, ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ან ტელნეტი, ან SSH-ი. დღეს გავაკეთებთ ლაბს, სადაც ტელნეტს დავაკონფიგურებთ. ამისთვის გვჭირდება ერთი როუტერი, ერთი სვიჩი, ერთი კომპიუტერი. ესენი გადავაბათ ერთმანეთს, ან ჯერ როუტერში ჩავაყენოთ. ესე იგი, ჯერ გამოვთოთ, მერე აი სლოტებში ჩავსვათ ერთი მოდული Fast Ethernet-ი. აი ესე, საკუთის იქნება ერთ ცალე ჩავხდეთ. და გადავედით CLI-ში. ხო, ეს ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ ყოველთვის წავაწეროთ IP-ები. ჯერ პრინციპში გადავაბათ და დავაწეროთ, ეს იყოს ასი იყოს, ხუთი იყოს და ასი, ესეც რა თქმა უნდა 24-იანი. კი ბატონო, და გადავდივართ როუტერის კონფიგურაციის მოუჩში. ну ама თქვენ და არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ესე იგი დიალოგის რეჟიმში არ ვაკონფიგებთ ჩვენ Cisco-ს. პირველი ბრალება ჩართვა, სწორედით რეგულარული კონფიგურაციის მოუჩში გადავდივართ ტერმინალში. პირველი, ბატონო, შევცვალოთ სახელი, დავარქვათ Word. ესე იგი, ტელნეტისთვის პირველი რა გვჭირდება, ეს არის, ну IP უნდა დავადოთ აუცილებლად ინტერფეისზე, აი Fast ნოლზე ინტერფეის. შატდაუნ აუცილებლად, იმიტომ რომ როგორც წინაზე აღნიშნე, როუტერის ყველა პორტი დეფოლტად არის გათიშული. ამიტომ აუცილებლად ხელით უნდა ჩავრთოთ. სვიჩზე პირიქით, სვიჩზე ყველა პორტი ჩართულია. ახლა გამოვიდეთ ინტერფეისის კონფიგურაციის მოდიდან. ისიც გწამოვიდეთ. და ტელნეტის კონფიგურაცია დავიწყოთ. ესე იგი, ამისთვის პირველი გვჭირდება VDI ლაინების დაკონფიგურება. ესეთი წანები ლაინი. VDI. და ნახოთ, რამდენი ლაინი სხვა დაჯერა აქვს 0-დან 15-მდე, ანუ 16 ლაინი ვარ 15-ზე, 16-ზე. ერთად შევდივართ. წერთ transport input. შევხედოთ. აჰა. SSH-ის სხვა დაჯერაც გვაქვს, ტელნეტის სხვა დაჯერაც გვაქვს. ნუ ამ შემთხვევაში შევხედოთ ტელნეტს. SSH-ი ნამდვილად გამოთვლებისთვის მოვიტოვოთ. და ვადებთ ტელნეტისთვის password-ს. ეს იყოს რაღაც, რა ვიცი, tel ლეთი, ეს იყოს ჩვენი მარტივი პაროლი. მე გირჩევთ, რა თქმა უნდა, ეს მარტივი პაროლები გამოიყენოთ, უბრალოდ საერთოდ ტელნეტი არ გამოიყენოთ, იმიტომ რომ ტელნეტის უპირატესობა, გარდა იმისა, რომ მარტივი მოსაკოქია, არაფერი უპირატესობა არ აქვს, რა თქმა უნდა, უნდა გამოიყენოთ ყოველთვის SSH-ი, იმიტომ რომ SSH-ის გამოყენების დროს, მაგრამ ახლა ვიგეთ, რომ აი ამ ჰოსტიდან დასაკონფიგურირებელ მოწყობილობამდე ტრაფიკი დადის დაშიფრულად SSH-ის შემთხვევაში. და ტელნეტის შემთხვევაში ღია ტექსტში, ანუ აი რაღაც აგენტი ჩაგუჭდეს, ჩვეულებრივ დაინახავს ყველაფერს, წაიკითხავს ტრაფიკს. ამიტომ რეკომენდაციას უწევთ თქვენ და SSH-ს. ხო, მიუბრუნდეთ ჩვენს ტელნეტს, ანუ transport input ტელნეტი, ეს ერთი ბრძანება და მეორე password-ი ან პაროლის დადება. და აუცილებლად მინდა კიდე login ბრძანება. ხო, დავედით აქედან. და დავაკონფიგოთ კომპიუტერი, რომ დავტესტოთ.
ესე იგი არის 5 მასკა. ასე 5 მასკა ხელმოაფრიანი. ითვეი და რა თქმა უნდა როუტერის ინტერფეისი. შევამოწმოთ. შევამოწმოთ პინგით. ასე პინგი გვაქვს. უნდა ახლა დავტევნებდეთ. დავტევნებ. ასე ასე. ვატანო. დედათი მუშაობს, მოგწყობა პაროლი. პაროლი ჩვენთვის იყო del. ჩვენ ფას შესული ვართ როუტერის როუტერში. შევედი. თუმცა ნახეთ თუ თქვენ ჩვენ ამ როუტერს დავანით ვერ დავაკონფიგურებთ და რატომ? იმიტომ რომ ვერ ჩავრთავთ. იმის რომ ჯერ პრობლემა რა პაროლი არ ადგას. ანუ დავნედი კიდევადეთ პაროლზე, მაგრამ პაროლი არა თვითონ როუტერისთვის პაროლი არ დაგვიტია, ამიტომ მიუბრუნდეთ ისევ როუტერს და დავადეთ პაროლი. შემდეგი ძალები ქენეიბლ და დავადეთ რაღაც ისეთი ერთი. ერთი ორი და სამი. დავატანო. ახლა უკვე უნდა შეგვიჩვას. კიდე უნდა ჩაგვართვის ნეიბლ და მოგთხოვა პაროლი. აქ კი არ შეგყავს დელის პაროლი, კი არ შეგყავს, აქ შეგყავს უკვე ეს 1 2 2 3 რაც პასპორტზე დავაკავე. ხო, ამითი ტელნერის კონფიგურაცია ფაქტურად დასრულდა, ესე მარტივად. კიდე რა შეგვიძლია? კიდე შეგვიძლია ესეთი ბრძანება, ხო, ანუ და ისე მიუბრუნდეთ online PI და მეტი და ესეთი ბრძანება, ანუ როუტერს დეფოლტად დაყენია ტაიმერი 10 წუთიანი, რომელიც ავტომატურად ყველა ტელნეტ კავშირს თავისით წყვეტს. ამიტომ შეგვიძლია ესეთი ექსპერიმენტი მოვაკეთოთ ბრძანებით. პირველი არის ესე იგი წუთები, ანუ გავგზავნოთ მაგალითად 15 წუთამდე, ან 60 წუთამდე. და მეორე იქნება მე 3, 60-ი. ახლა ამ შემთხვევაში 60 წუთიანი კიბოთ. და თუ დავწერთ ვიდაპენ 0-ს, ეს ნიშნავს, რომ სამუდამოდ ჩართული იქნება ტელეფონით. კავშირი და როუტერი მას ავტომატურად არ გაწყვეტს. კიდევთან ეს ვთქვით. და კიდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ როუტერშივე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ესეთი ბრძანება show users და ნახავთ ვინ არის დაკონექტებული, ანუ ვინ ატელნეტებს, უბრალოდ ვინ არის დატელნეტებული ჩვენს როუტერში. ამ შემთხვევაში ეს ოსტი არის 105. ну вот დაუწმენდეთ, დავამატოთ უცებ ერთი ოსტიც. დავაკაბელოთ. და ეს იყოს კონექტორი 6. вот. ну так. დავუტეროთ ეს IP უცებ. ხო, ჯერ ვერ დავპინგავთ, იმიტომ რომ სუიჩის ინტერფეისი აჰა, უკვე всё გამწვანდა. თავიდან STP-ს ანუ მუშაობს. მოგიწვით, ვინც მე გავიწ ჯერ დავპინგოთ. იყვაკ. ვიატანო. ხო, დავტელნებდეთ. დავტელნებდეთ. და ეს პაროლი იყო L1. მე რა enable password-ი იყო ერთი, ესე იგი. ესე იგი, აქედანაც შესული ვართ. PC 0-დანაც და PC 1-დანაც. და ნუ აქედანაც. მე ახლა შევიძინე ნებისმიერიდან ნახოთ show users ბრძანება. და შევკავებით. მაგრამ ანუ VTI 0-დან 0 ლაინიდან დაკონექტებულია ეს ოსტი, ჯიგარი და VTI 1-დან ამ შემთხვევაში ჩვენ.
სულ ეს არის პრინციპში, ხო, რომ გავუკეთოთ ესეთი, ანუ როუტერში ახლა ეს კონფიგურაცია რომ დავასეივოთ, ანუ რაღაცა ხო გავაკეთეთ ცვლილებები, ეს შევინახოთ ამისთვის, ანუ წერთ ბრძანებას copy running config startup config. ან კიდე უბრალოდ შემოკლებით ვერ. ანუ right memory. მოკლებით ორი ნოცისკოს რეკომენდაცია გამოვიყენოთ ეს ბრძანება, თუმცა მოკლე right-ის შემთხვევაშიც არაფერი არ შავდება. Ну, დღეისათვის სულ ეს არის, მინდა გთხოვოთ, რომ ჩემთან ერთად აუცილებლად დააკეთეთ სლაბები, რომ უკეთ და გამახსოვდეთ თქვენც, რომ რამე გაუგებარი თუ იქნება, კომენტარში დაწერეთ. ვიდეო მოიწონეთ და გვერდი გამოიწერეთ აუცილებლად. ჩემთან უნდა იქნება. და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.